Veni stumari, eri sapensiu sa agentus directori, Levan Surguadze, batno Levan, matloba, gadat se mașii monaci le obistui. Da, piruali, șeki tu am acus aseti. Mevar urmuț, sunt tot gadat si le buli, da, dar sunt nebuli, vi ca uiro mes arme heboda me. Nu es tot ispeli, es tot sistema, romeli, ar se bobs, am da grove, basta, da, ca și revite, hebuda, urmuț, lamde, as tot adamianeps. Usef gavige, romeț meheba, da, sa nu am saval de bulut, mașiva, racuia, da, pe șemde, sa tot marci unde dau țăruganț, adevăr, rom, armida, aprilși. Da, am proces ce avea să mă n-am de saval de bu. Are de gavrțele buli, asta tot am cu idrebul, mai informații sunt înțelegi să ti se heba acolo. Ce m-am de scris, mi s-ar movida. Rogurcen se s-ar is problema. Anu, mi-am cu dagrobit pe si se heb ca anu și eu să mă ore muhlie, e hlah, mă va cine ești ce anu țări. Nu cred mi se igoța, anu, pacui. Cererti, rato marit cu aia, smuc apiot. Da, am magaliti, dar am obținut are memax, când starom, și aici le bai, că mohte să sucot proces și imom să te băstăm dacă au și revit reformist, ragat să evi romeliți, i se dat zalian. S-a dat o acție, se stema, dar arda azi, nu să sucot telies proces. Tiah, arăsori informații, gargoule și șebit, zogi gamartleuli, zogi gamartleveli. Magram, ce în, hai, ucă David, scătea, ala persoa gete timistui strom, o să fie o strulat informirebuli. Zalian, didi sa mușa o gava gete, polo ertitui zgamalobași, practicul at hoele sa comunicațiu arhit, ce în vațutit informația, smo sa hle obas, arse ups webverdi, cam ucă nebulie scanuniț, debulebat, ce în instrucțiat, Aris a spus reforme și să fie martivat, dați erili documente, să ați spus perigat erilia. Da, pe croptrom, uahoes perioci, ce în coelas, ca va gebinept, a ra benefite pe moc, să am reforma smatuis, da, rogoria țese. Ideea ar fi că itho am axmom za te bastan da kaușir, mai rogor cuici, anu pe uriscan ca vigero, magali tot buhal trebuie, anu vin spina surm hare să se cot cana, ca sam companie, și arinzan, se titabne ulebi, imitom rom, tu ar trebui să șemu sa usam. Să xurșma twister porma, canet xadist, șefse bizar că dauciea da. Ai asetii răgătse bine, rogorari să amnet martalia este, anurat ipis problema, tu aris rămâne. Și măsăule bizam să xuri, am șim toașii. Nu are lista ca și rebulian protestan, nu are lista. Și o să fie mai tare, act forma, da, arici în rogori mucme, doamna, sunt cu tat gilepsi în companie. Es forma aris chens sa pensio și ne tane bis administrere se electronul sistema și sa ce le bagada uides nebismeri adamieni. Nebismeri dam sa kmebeli, nu buhalteri am șem hoși, chueni web gverdidan, kada de sistema și sistema aris zalien martivi, chueni specialul ce ocmenit ori forma, erti aris quat martivi forma, da meori aris detaluri forma. Detaluri forma se azri aris isrom vreo tu adamienna atcuat arit isrom grugamu tolos, ai am sa pensiu și net anis bazisuri tanha sa ai titlule voieșenu stani, i cu vreo tramu de nimerit spune ce შემდგომ ეს უმოწმებს ეს რიცხვები სწორად ბალანსდება თუ არა თუ შეცდომა ეუბნება ამ შეცდომას და ასწორებინებს და შემდგომ ანუ ყველაფერი თქვენს ვებგვერდზე ხართ ჩვენი ვებგვერდიდან გადადის ჩვენი სააგენტოს სისტემაში დიახ და ეს არის ძალიან მარტივად აწყობილი სისტემა პრინციპში ყველა აი მაუსის მიტანაზე ასე ვთქვათ ყველგან არის კომენტარები და ნუ ძალიან მარტივად შეიძლება უკვე 10000-ზე მეტი კომპანია არის დარეგისტრირებული ყოველგვარი პრობლემის გარეშე ნუ თუ აქვს შეკითხვები შემოდიან ასე ვთქვათ Guide Cauen, Schelli Hazimok Medeps, Gox Monsahurabis Sirce, Aceulet Asemu, Dindogat Gilzegawa, Ketevine, Colapers, da, nu, princip și Vara Udoptrom, Igosrava, Mobilul Rich Gupebis, Romlebis, Mirlin, companie, Steik, Gilzegawa. Ce mi tema Romamov, Uro, e mai interesant. April și Ganshadebas, Adunda Dauzeros.
თქვენთან რამე ელექტრონულად შეიძლება ამის შეფსება თუ თქვენ უნდა მოგმართოთ? განცხადება გასვლის შესახებ, აი ეს პერიოდი ორთვიანი ფანჯარა გაიხსნება 1 აპრილს და გაგრძელდება 21 მაისის ჩათვლით. Ese că ჩვენს de განცხადება უნდა da შეავსოთ და წარმოგვიდგინოთ ჩვენ სისტემაში უნდა აიტვირთოს ეს განცხადება de ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებას სოციალური მომსახურების სააგენტოსთან, რომელსაც აქვს 68 თუ 69 ლოკაცია მთელი საქართველოს მასშტაბით. Იქ თითო ოპერატორს, თითო ლოკაციაზე, ასე ვთქვათ, ვასწავლით ჩვენს მიცენს სტომას სისტემაზე, იქ მივლენ ადამიანები. Გამზადებული უკვე განცხადება ჩამოიტვირთება სისტემიდან, დაიბეჭდება, ხელს მოაწერს და აიტვირთება სისტემაში. თქვენ თქვით, რომ არის უკვე 10000 კომპანია თითქმის დარეგისტრირებული თქვენს ბაზაში, რაც მიუთითებს იმაზე, რომ უბრალოდ კანონი და რეგულაცია შემოვიდა და ეს ამუშავდა და ამის ზალით ცხადია კომპანიებს ხარჩოვანი არ აქვთ. მაგრამ აი როგორც არის თეონა და სხვა ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ მხოლოდ იმაზე, რომ როგორ დააღწიონ თავი ამ პრეტენდენტს. არა, ფაქტობრივად გამზადები პირველი აპრილისთვის. ნახეთ რა არის. Mare, mă ulodneli. Am șutat și mecanismul de schemă gasagebia, magra, mai înțarsemul scepticul de amogidebul. Meki mă uit mini argumente, mi-e discuirea și ți-o gasoli, si uge de pensia, zida, rogor ce si oponente, bi ribe home, ragața, salke are bușem hoas, cu ai magali te traie și le bada mie să omel țari am venit, li zdat cu atri ragaț, au atât cu hobada e marta, se șem de ho, sistemul are ți-o bagam în atli sebze, e ți-o bam client principi, client principi, gasagebia roesari, tagro iubiti sistem. Magra. Mai ți-ar să auzi ori tema. Pirul tema e că am dobis sacetas. Și în modul iar ți-ar să ulea, să adam mereu, în telic scorba agrodne, pus și unde găsești trăs clienat tacarges. Arari are ne garantie emisiro, atțele ule bismal, zice, o să trei ani de licență scorba, țali ne ara prognozire badia, ca să cu trebuie pina stori cu trit, ro, ai atțele ule bismal, zice, ga, că tu să adam mereu, e să ragați agros, e zerti, da meore. Rața ți-ar nu dau agro, te ierta, sacăm ți pom dam sacăm bel ma de ce un tuton. Rai, da, isi tu nahet si uzeci, implanții izgatoare si neba mohteba, es pulisa da bande baro, ragața magal liquidor activ epși. Rai, neba intahip schido lunarianoba, rasa ce un șemdeg mi vedeți. Ei s-ar zice ce mi-a zis, ori zilita de chitoar, o agro, tan, real ura trasul hept, dar mi-a urat randiat sandoarie sistem. Rasul pasul hept amas. Că, bătăno, da, uitați-vă, nu, pirul e nacilit, romelic, albat, inflația sculismopt, romelic, dresari, sadrați, procent na heori, sacratoloși, ce ni sami zne inflația, arista, hlobit, sami procenti, nu, icit albat, sistema roguria hom, da, hlobit, cuen rasat zogalt. Otchmagi gezogeba. Tanu es aris 300%, asa tkvat amunagebi, momentaluri amunagebi, tkvens dghevandel danezogze. Shesabamisat is rom ai inflatsiam, tkvat tundats procentnakhevrianma inflatsiam es, asa tkvat es damateba, es amunagebi amochamus, nu 200 tseli unda daakhlobit, tu ikneba 3% inflatsia unda 100 tseli da ase shemdeg da akhla inflațiaze, kidev ერთი argumentiც არის, რომ ინფლაცია იმას ნიშნავს, რომ იზრდება მაშინ, როდესაც ხალხს პული უჭდება, ხო? იმიტომ იზრდება ფასები, თორე ესე ვერ გაიზრდებოდა. შესაბამისად ეს თუ ინფლაცია გაიზარდა, ვთქვათ, აი რაღაც ჰიპოთეტური განვიხილოთ, ვთქვათ 7% გახდა, ესე იგი ხალხასებიც წაყვა და შესაბამისად ეს დანაზოგებიც გაიზრდება, ხო? ჩვენ ხო იქიდან ვითვლით ხალხასებიდან ამ დანაზოგს. ნებისმიერ შემთხვევაში თქვენ გაქვთ 300% მომენტალური არის ხული ამონაგები და ამის შემდგომ ხდება ინვესტირება კეთილსაიმედო ფინანსურ ინსტრუმენტებში რომ და აი ამ თქვენ დანაზოგს უკვე ყოველწლიურად ერიცხება გარკვეული პროცენტი კიდე ძალიან კონსერვატული შეფასებით ძალიან დაბალ რისკიან პორტფელში ეს 7-8% ფარგლებში მაინც უნდა იყოს წლიურად გასაგები და აი ეს რაც გურამა იკითხა სხვა შორის აკაკის ოიძის არგუმენტი მოვისმინე დღეს რომ აი როგორც ბანკს აქვს უშო თავის რეზერვი ხო იმას თუ ხელისუფლება ხელს არ კიდებს, ხო, ეროვნულ ბანკს, ამ ტიპის დაცულობა
აქვს ასე ვთქვათ ამფუს, ამიტომ ეს შიშები რომელიც შენახსენე რომ უცოდ ვიღაცა ხელი არ დააგლოსამ ჩვენ დაგროვებულ ფულს და არ გააგლოს, ერთ-ერთი არგუმენტი ეს არის. ის რეზერვის დევს ბანკში, ის დევს და ინახება, ამ შემთხვევაში იმისთვის რომ მოგება მოიტანოს, ეს უნდა განთავსდეს რაღაც გარკვეულ აქტივებში, ხო, რაღაც სხვადასხვა ფონდებში, რაც ერთის მხრივ კარგია, იმიტომ რომ ქვეყნის შიგნით ჩდება ესე თქვა იმაზე უფრო იაფიანი ფინანსური რესურსი ვიდრე მისი საზოგადოებრივი მოზიდვა, რასაც ძირითადად ბანკები აკეთებენ ხოლმე რეზერვის შესავსებით ვალუტის მოსაზიდებლად. მაგრამ ამის და მიუხედავად არსებობს თვითონ სუბიექტური განცდა ამ დობის, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ამ თანხის ესე თქვა დაგროვება და მით უმეტეს მისი სხვადასხვა მიზნით გამოყენება. დობის ფაქტორი ხო ხდები ძალიან სუბიექტური არის. რას გააკეთებ თქვენ იმისათვის, რომ მოქალაქეებს ეს სკეპტიკური დამოუკიდებლობა შეუცვალოთ და თეონას და მისნაირ ადამიანებს აუხსნათ, რომ უმჯობესია მათ თუნდაც 40 წელს სუახლა ხანს გადააბიჯა 40 წელს და უმჯობია რომ სანამ გავა პენსიამდე მანამდეც კი მისთვის არის მომგებიანი ამ პენსიის სისტემაში მონაწილეობა. კი ბატონო, უპასუხოთ ამ შეკითხვას. Ну, პირველ რიგში ჩვენი სააგენტო შეიქმნა და იქმნება და ყალიბდება საუკეთესო დასალური სტანდარტების შესაბამისად. აქ გვაქვს ну ადმინისტრაციული ნაწილი, რომელიც უზრუნველყოფს შენადანების მიღებას და ადმინისტრირებას. ასევე გამიჯნულია საინვესტიციო საბჭო, რომელიც ყალიბდება ну ძალიან გამოცდილი ექსპერტები იქნებიან იქ, მაღალი კვალიფიკაციის მქონე, რომლებიც ზედამხედველობას გაუწევენ საინვესტიციო პროცესს თვითონ. თვითონ კანონი განსაზღვრავს, რაში შეიძლება ეს ფული განთავსდეს და ეს უნდა იყოს მხოლოდ კეთილსაიმედო ფინანსური ინსტრუმენტები და არანაირი პროექტები, ასე ვთქვათ, არანაირი ეს რაღაც სტარტაპებში ამ ფულის განთავსება აკრძალულია კანონით და ეროვნული ბანკი არის, ასე ვთქვათ, მარეგულირებელი საინვესტიციო პროცესის ნაწილის, ხოლო თვითონ სააგენტოში ასევე იქნება დამოუკიდებელი რისკის კონტროლის სტრუქტურა, რომელიც იქნება ისეთივე მაღალი ლეგიტიმაციის, როგორიც საინვესტიციო საბჭო და ის თვითონი ტრანზაქციის დონეზე გაუწევს მონიტორინგს ამ პროცესს, ასე ვთქვათ, იდენტიფიცირებას გაუკეთებს იმ რისკებს, რომლებსაც ამ ინვესტირების პროცესში აიღებენ საინვესტიციო სამსახურში, დათვლიან, რაოდენობრივად შეაფასებენ, შემდგომ აგრეგირებას გააკეთებენ და გამოიყვანენ მთლიანი პორტფელის რისკის პროფილს, რომელიც ყოველთვის უნდა იყოს შესაბამისობაში იმ რისკის, იმ საინვესტიციო პოლიტიკის პოლიტიკაში დაკანონებულ რისკის პროფილთან, რომელიც აი შეიმუშავეს იმ მაღალი დონის პროფესიონალებმა. ეს არის აი ასე მუშაობს ყველა დასავლური საინვესტიციო ბანკი და ყველა, ასე თქვა, ეს არის საუკეთესო სტანდარტი. ანუ ეს ადმინისტრაციული ხარჯი რეალურად თქვენი სააგენტოსი, რომელიც უნდა მართოს ეს საპროფესიო ფონდი, რამხელა არის და რა არის, ესე თქვა, მისი ხარჯის გასტუმრებას პრაქტიკულად აქედან უნდა მოხდეს, ხო? როგორც მარეგულირებას ალბათ. პირველი სამი წელი ჩვენ ვართ საბიუჯეტო ორგანიზაცია და ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ დაგვეხარჯა რაც შეიძლება ნაკლები, ასე ვთქვათ, ჩვენი ბიუჯეტი ნამდვილად არ იყო მაღალი, იყო ძალიან დაბალი იმ წლის ბიუჯეტი ყოველ შემთხვევაში, თუმცა ჩვენ ну საქმე მაშინ არის კარგად გაკეთებული, თუ მას ნაკლები ხარჯით აკეთებ, რა თქმა უნდა, და შესაბამისად ჩვენ სააგენტო გაიხსნა, გამართა აღიჭურვა, არის კადრები ადგილზე, ის გამართულად ფუნქციონირებს დღეს და ჩვენ ამაში ბევრი ფული არ დაგვიხარჯია ნამდვილად. Ну, ყოველ შემთხვევაში ეს იყო საბიუჯეტო სახლები. ხელფასებზე იყო მახსოვს რაღაც დიდი, ისა რა ქვია, განხილვა. Ну, ამ ქვეყანაში მე ეს არ მიგვის, ჩემთვის ეს თემა არ არის. ბატონო ლევან, განსაკუთრებული შემთხვევები, ანუ ფორს მაჟორი არის ასეთი რაღაც, ხო, კანონში, რომ სახელმწიფოს შეუძლია არათუ გამოყენებით ისედაც გამოიყენებს, არამედ ექსპროპრიაცია, ხო, თუ რაღაც ასეთი რამ. ანუ ხელი მოკიდოს მოკლედ ამ თანხას და აი მე რა ხდება? ანუ კარგავს ეს, ანუ კარგავთ ჩვენ ამ ფულს და რა შემთხვევებში ხდება ეს? ანუ ეს ფორს მაჟორი იქნება, აგვიხსნათ რა არის? Ну, პირველ რიგში ვიტყვი იმას, ანუ გამომართმებ და აღარ დამიბრუნებ, ანუ აი ამ პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ თქვენი საპენსიო დანაზოგები არის ყველაზე უფრო მეტად დაცული აქტივები, ვიდრე ნებისმიერი თქვენი სხვა აქტივი. ის უფრო მეტად არის დაცული კანონით, კონსტიტუციით, ვიდრე თქვენი სახლი, მანქანა, ფული ბანკში,
და ყველაფერი დანარჩენი. იმიტომ რომ მასზე კანონში პირდაპირ წერია, რომ მასზე მას არ ეხება არანაირი აღსრულების მექანიზმი. არაფერი, ვერც ჯარი იმას ვერაფერს იქიდან ვერ. ვისი ვალიც არ უნდა ქონდეთ ბანკის სახელმწიფოს მას ასე თქვა შეხება, არ ექნება აღსრულება, არ მოქმედებს უბრალოდ. რაც შეეხება ექსპროპრიაციას, ახლა ასეთი კატასტროფული რისკის შემთხვევა ამას ასე უწოდებენ ზოგადად, ნუ ესე იგი დაინგრა ყველაფერი. ომ რაღაცა საშინა ომის დროსაც ეს არ ხდება, როგორც წესი. ხო, ეს სახელმწიფო სამფულთან შეხება უბრალოდ არ აქვს, ისევე როგორც თქვა არ აქვს შეხება ბანკში რომ ფული გაქვთ გამთავსებული, თქვა იმასთანაც ასე მოვიდეს სახელმწიფო და ასე წაგართვათ, ეს არის ნამდვილად კატასტროფული რისკის შემთხვევა, რომლის ალბათობაც არის ძალიან დაბალი. აი რა ვითარება ეს და მე ვერ წარმომიდგენია მართალი გითხრათ. რა ვიცი, რო ნახევარი ქვეყანა და ატომური ომი. Ну რაღაც ატომური ომი მაშინ ის ფული დაგჭირდება და არც ხო. ეხა საინტერესოა გარდაიმისა რომ კანონი ვერ მიხვდი რა. Ну, რაღაც კატასტროფა რომელიც ფაქტურად საქართველოს მაგალითად 20-ის ნაცვლად თლიანი საქართველოს ოკუპაცია თუ მოხდება და სხვა ქვეყანაში აღმოჩნდებით ალბათ მაშინ. Ну, ისიც ოკუპანტები წაიღებენ ალბათ ამას. Ну, ან წაიღებენ, ან შეიძლება იმათაც არ წაიღონ, იმიტომ რომ ხო, ახლა ეს იქნება 1 მილიონი ადამიანის ფულზეა საუბარი, ხო? შესაბამისად ეს 1 მილიონი ადამიანის რომ ფული წაართვა ეს ძალიან წარმოუდგენელია. ხო, შეიძლება ძღმა მოვისმინეთ დღეს თქვენი იმედის კვირაში, რომ იქ კითხვა იყო ასეთი, რომ აი მთავრობა რომ მოვიდეს და რეფორმას გადახედოს. ისე შენიგან არ გემუქრება, იმიტომ რომ ეგრევე აპირებ აპრილში გამოსვლას ამ სისტემაში. მე რას ვაპირებ, მაგას გადავწყვეტ მე. აი ძალიან საინტერესოა ეს, რომ გარდა იმისა, რომ თქვენ საუბრობთ ახლა ამის დაცულობაზე, როგორი არის და თვითონ კანონის დაცვის ხარისხი. თუ კი შეიცვლება ხელისუფლება, ეს ნებად შეიცვლება. ემუქრება თუ არა აი ამ რეფორმას შეჩერება, გაუქმება, სხვანაირად, ესე თქვა, ჩამოყალიბება ხელისუფლების ცვლილების შემთხვევაში. ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლების ცვლილებასთან ერთად, როგორც წესი, კონსტიტუცია მოვისმინე მე ბატონ ლევანის არგუმენტი ისეთ კაიმე. ჩემი, ასე თქვა, შეხედულება ამაზე არის ის, რომ ყველა შემდგომი მთავრობა და ხელისუფლება ცდილობს გააუმჯობესოს და არა გააუარესოს, ასე თქვა, თუ რეფორმა არის კარგი, ის ეცდება, რომ ის რაღაცა გააუმჯობესების ნიშნები შეიტანოს და არა გააჩეროს და თქვათ უკან წაიყვანოს ეს საქმე. ხალხი ამის კმაყოფილი არ იქნება და შესაბამისად ასეთი მთავრობა დიდხანს ვერ გაძლებს. Ну, არ ვიცი, პარალელი რამდენად ისეთია, მაგრამ ეხლა მაგალითად ტრამპმა ობამას ისეთი ნიშნულოვანი რეფორმა, რომელიც ეხებოდა ამ სოციალურ დაცვას და იქ იყო ჯანდაცვის ეს ობამა კეარი გააუქმა ფაქტობრივად, მაგრამ ეს სხვა შემთხვევაა თქვენი აზრით. ეს არის სხვა შემთხვევა, იმ რეფორმას ქონდა ხარვეზები, ქონდა პრობლემები, ეს ხალხმა იცოდა და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ტრამპმა ზუსტად ის გააკეთა, რაც ხალხს უნდოდა. კი, გასაგები, ანუ ხო, მივხვდი რასაც ამ. ის რეფორმები იყო პრეზიდენტის ბრძანებულებების ქართულად რო თარგმნოთ, გამყარებული, შესაძლოა შეიცვალა პრეზიდენტი გააუქმა ბრძანებულება. აქ შემთხვევაში როგორც ხდები, უფრო დაცვის მეტი ხარისხი არსებობს. ინფლაციის რისკზე ვილაპარაკეთ. და მომზადებასთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ, აი თქვენთან თუ შემოვიდა რაღაცა ესეთი განგაში, ასე ვთქვათ, ნიშნები თუ გაიგო, მე მართლა მოვისმინე აი ჩემი ახლობლებისგან რაღაც დაბნეულობა ამ კომპანიებში. აი თქვენთან სად ნახეთ ხარვეზები, ხა რომ დაიწყო ასე ვთქვათ ეს რეფორმა, სად აპირებთ გაუმჯობესებას ან ინფორმაციის მიტანას ამ ადამიანებთან, რომლებიც ამ პროცესში მონაწილეობენ? მადლობ შეკითხვისთვის. ეხა, ნუ ტექნიკურად, ასე ვთქვათ, სააგენტო არის გამართული, ჩვენი ყველა სისტემა მუშაობს გამართულად და იმ რეჟიმში, რეჟიმში ჩვენ ეს დავგეგმეთ და გაიხსნა ზუსტად კანონით გათვალისწინებულ თარიღზე და ვადებში. ყველაფერი ამოქმედა დროულად. ჩვენ ტექნიკური ხარვეზები ჯერჯერობით არ შექმნია და იმედი მაქვს არ შეგვექნება. ერთადერთი რაც არის, ეს არის ხალხის ნაკლებ ინფორმირებულობა, აი რაზეც ძალიან ინტენსიურად მუშაობთ. ეს თვითონ მოსახლეობის. მოსახლეობის, დიახ. და ანუ ეს გასაგებია ინფორმაცია თავად ამ პროცედურების შესახებ კომპანიებს შეუძლიათ ეს თქო თქვენ იმაში ნახონ, ხო? Ну, ეს არის ახლა ახალია, გასაგებია, შეიძლება უბრალოდ, ну, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ყველა ინფორმაცია საიტზეა განთავსებული,
დასახსებული და შეიძლება ადამიანმა უბრალოდ წაიკითხოს, ეს მაინც არის ახალი რაღაც და ნუ ვიღაცამ არ წაიკითხა, ვიღაცამ პირდაპირ დაარეკა, ნუ სიტყვერა დაუხსენით, ასე თქვა და ნუ ეს პროცესია და ამას მე ნუ ჯერ სულ 20 დღე რაღაცები რამეს ხო არ გამოიწევს თქო, ანუ იქ ხო რაღაც გაწერილი პროცედურებია კანონითაც ხო? ანუ აი პრობლემები ხო არ შეექმნებათ? მე ამ ასე გავიგე მათი პანიკას. თქო რომ ვერ ხვდებით, ჯერ ვერ ვავსებთ, არ ვიცით ეს რაღაცებს. არ ფიქრობ, მე ახლა 10 თუ 10000-მა კომპანია მოახერხა ახალი წლის დღეებში პრაქტიკულად, ხო? ახლა დავიწყეთ, სამი იყო პირველი სამუშაო დღე და დღეს არის ნუ რაც არის, ასე თქვა სულ არის რაღაცა 2-3 კვირა გავიდა, 10000 კომპანია დარეგისტრირდა და ყოველგვარი პრობლემის გარეშე ფულიც გადაიხადეს, პერსონალური ანგარიშებიც გახსნილია და ეს 10000 კერძო კომპანიაზე ვსაუბრობ და სახელმწიფო კომპანიები, აი უკვე 20-დან უნდა ჩაერთონ და სახელმწიფო კომპანიები არის ნახევარი დაახლოებით კერძო კომპანიების. ბატონ ლევან, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, რაღაცები გავარკვიეთ, ალბათ კითხვები მაინც იქნება, პროცესში გამოჩნდება ალბათ. და როგორ ლევან სურგულაძე საპენსიო სააგენტოს დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. ჩემს პენსიას რატო გადაეკიდე? ჩემთვის იყო მოულოდნელი უბრალოდ, რომ არ ვიცოდი და ეს არ მიყვარს ესეთი მოულოდნელობა. გათიცნობიერდე და შეიცვალო აზრია. შეიძლება შევიცვალო კიდევაც კი, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის.